2010 წლის 24 დეკემბერს წნეთში, მაია წნეთელის ქუჩაზე მდებარე შენობიდან ჯუმბერ ხაჩირაშვილის ოჯახი გამოასახლეს. ხაჩირაშვილები აქ 50 წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ. ის მას შემდეგ კარავში ცხოვრობს, ოჯახის წევრები კი ნათესავებთან. 1962 წელს, როცა ჯუმბერ ხაჩირაშვილი პირველ კლასში იყო, მამამისი, როგორც წყალკანალის უბინაო თანამშრომელი წნეთში, თბილ წყალმოწყობილობის ბალანსზე მყოფი შენობის ერთ ნაწილში შეასახლეს. 1971 წელს წყალკანალის ნებართვით შენობის მეორე ნაწილში საცხოვრებლად პოლიციის ასევე უბინაო თანამშრომლის ვლადიმერ კიპაროიძის ოჯახი შევიდა. 40 წლის შემდეგ 2011 წლის 14 თებერვალს პოლიციამ კიპაროიძეების ხუთსულიანი ოჯახიც გამოასახლა. 1812 კვადრატული მეტრი მიწა, ზედ განთავსებული 180 კვადრატული მეტრის ფართით, სადაც კიპაროიძე და ხაჩირაშვილები ცხოვრობდნენ სახელმწიფომ, 2002 წელს აუქციონზე გაყიდა. Უძრავი ქონება ქეთევან ლაღიძემ და კოტე წვერავამ შეიძინეს. ქეთევან ლაღიძის დედა თბილ წყალმოწყობილობის თანამშრომელი. თავად ქეთევან ლაღიძე კი ნაციონალური მოძრაობის წევრი და 2010 წლის ჩათვლით წალკის საკრებულოს თავმჯდომარე იყო. კოტე წვერავა დღემდე თბილ წყალმოწყობილობის მთავარი ინჟინერია. მეზობლები იხსენებენ, რომ ლაღიძის მშობლებმა ბინის მესამე ნაწილი 90-იან წლებში დაიკავეს. წვერავას ოჯახი კი მეოთხე ნაწილში მხოლოდ ერთ ზაფხულს ავიდა დასასვენებლად. Სახლის აუქციონზე გატანის და პრივატიზაციის ამბავი კიპაროიძემ და ხაჩირაშვილმა მხოლოდ გაყიდვიდან ერთი წლის შემდეგ, ახალი მეპატრონეებისგან 2003 წელს გაგზავნილი შეტყობინებით გაიგეს. თხოვთ დამიცალოთ ბინა, შიდა სარემონტო საქმეები მაქვს ჩასატარებელი. იურისტები ამბობენ, რომ სახლის აუქციონზე გატანა და გაყიდვა დარღვევებით მოხდა. Კერძოდ 2000 წელს კოტე წვერავა მიმართა ქონების მართვის სამმართველოს და ამ შენობის საპრივატიზაციო ნუსხაში შეტანა. შპს თბილ წყალმოწყობილობის ადმინისტრაციის სახელით ითხოვა. განცხადებას ხელი თავად მოაწერა, რისი უფლებაც იურისტების თქმით წვერავას არ ჰქონდა. საწარმო წარმოადგენს დირექტორი და მისი მოადგილე. ეს პირი იყო მთავარი ინჟინერი. მთავარი ინჟინერის უფლებამოსილება წარმოადგენს საწარმო წესდების მიხედვით არ დასტურდება. გარდა ამისა, როგორც შემდგომ აღმოჩნდა, ის კიდევ იყო დაინტერესებული პირიც. იმიტომ რომ შემდგომ მთელი ამ უკანონობრივი შედეგი გახდა ის, რომ ერთ-ერთმა, ვინც გაიმარჯვა ბჭყალებში აუქციონზე, ერთ-ერთი გახლდათ ბატონი კოტე წვერავა. კითხვას თუ რატომ მოაწერა წვერავამ ადმინისტრაციის განცხადებას ხელი მაშინ, როდესაც ამის უფლება არ ჰქონდა, ასე პასუხობს. Любой არ შეიძლებოდა, რომ любой ადამიანს მიეწერა? Бюджетი იყო, დირექტორი იყო, ჩავარდნილი და სხვა რომ კი კოდე მიწერესო, სულეთი არ იყო. ამ ობიექტის აუქციონზე გატანამდე კანონი მეორედაც დაირღვა. რადგანაც უძრავი ნივთის საპრივატიზაციო ნუსხაში შეტანის თაობაზე ნებართვა წყნეთის მაშინდელმა გამგებელმა გოგაოძელმა ერთპიროვნულად გასცა. გამგებელს ერთპიროვნულად ამის უფლება არ ჰქონდა. ეს არის კოლეგიური ორგანოს გამგებების გადასაწყვეტი ხმების უმრავლესობით სათანადო პროცედურით. როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი თამარ კორძაია აცხადებს, შენობის გაყიდვის პროცესში თავიდანვე უნდა ჩაერთოთ იქ მცხოვრები ორი ოჯახი. დაინტერესებული მხარის ჩართვა უნდა მომხდარიყო მანამ, სანამ მოხდებოდა თანხმობის გაცემა პრივატიზაციაზე კონკრეტული შენობის. ანუ სულ მცირე მინიმუმ გამგებლობა იყო ვალდებული დაინტერესებული მხარისათვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ ცხოვრობდნენ და კანონიერად ფლობდნენ აღნიშნულ ქონებას, მიეწოდებინა ინფორმაცია, რომ ქონება საპრივატიზაციო ნუსხაში შევიდა გამგებლობის თანხმობით. ამიტომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ადმინისტრაციული წარმოება ნამდვილად არასრულ ყოფილა ჩატარდა და იქაურ მფლობელებს დაერღოთ თავიანთი კანონიერი უფლება. აუქციონი გამოცხადდა, თუმცა განაცხადში ფაქტობრივი მისამართის მაია წყნეთელის შესახვევი ნომერი 3-ის ნაცვლად საბჭოს ქუჩა ნომერი 7 იყო მითითებული. Арада ამ შენობაში მცხოვრებ ოჯახებს ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველა ოფიციალური დოკუმენტი მაია წყნეთელის შესახვევ ნომერ 3-ზე მისდიოდათ. განაცხადში სხვა მისამართის მითითება ამ ოჯახებს აუქციონში მონაწილეობის თეორიული შანსიც დაუკარგა. რომ წამეკითხა გაზეთში, მე მაინც ვერ ვიყიდი, იმიტომ ვერ ვიყიდი, რომ მე რა ვიცი, მე საბჭოს ქუჩა სად არის. ეს ვიცი, რომ მაია წყნეთელის ქუჩა არის სამ ნომერზე, რომელიც აგერ ოფიციალურად ბინის ქირაზე და შუქის ქუჩაზე ვიხდი, მაია წყნეთელის ქუჩაზე.
Auctioni გაიმართა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ობიექტის გასაყიდად გატანა თავად წვერავა მოითხოვა, პირველ აუქციონზე მონაწილეობა არ მიუღია. Ბინას მყიდველი არ გამოუჩნდა, შესაბამისად უძრავ ნივთზე, რომლის ღირებულებაც თავდაპირველად $13,000 იყო, ფასი 50%-ით შემცირდა. Წვერავამ და ლაღიძემ მეორედ ჩატარებულ აუქციონზე დაბაწყნეთში მდებარე 1812 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და 180 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა ჯამში $6,700 იყიდეს. Მათ 1 კვადრატულ მეტრ მიწის ფარჩი დაახლოებით $3.70 გადაიხადეს. ნახევარი საუკუნეზე მეტია ჩვენ ამ სახლში ვცხოვრობ და ეს ერთი ხელის მოსმით ქუჩაში აღმოჩნდით. შემოეთავაზებინათ თავიდან ჩვენთვის ეგება ჩვენც თანახმა ვიყავით და რაღაცა ჩამოფასებით არ გაყიდულიყო და რაღაც სახელმწიფოსაც ესარგებლა და ჩვენ კმაყოფილები დავრჩენილიყავით რატო ქონდა კოტე წერავა და რატო იყვნენ ქეთევან ლაღიძე უფრო მეტი უპირატესობით რატო სარგებლობდნენ და რატო აღმოჩნდით აი ესეთ სიტუაციაში დღეს ქუჩაში რატო უნდა ვიცხოვროთ ჩვენ არ ვითხოვთ იმას რომ ჩვენ ეჩუქნებიათ ვინა არამე ვითხოვთ იმას რომ აუქციონს გაეტანა და ჩვენს მიიღო აუქციონში მონაწილეობა ბატონო უკვე 8 წელიწადია ბინის ამჟამინდელ მესაკუთრეებსა და კიპაროიძე ხაჩირაშვილებს შორის სასამართლო დავა მიმდინარეობს ვაკის რაიონულმა სასამართლომ კიპაროიძე ხაჩირაშვილის საჩივარი რომლებიც უკანონო პრივატიზაციის გაუქმებას ითხოვდნენ არ დააკმაყოფილა ეს გადაწყვეტილება ორივე ოჯახმა იმდროინდელ საოლქო სასამართლოში გაასაჩივრა საოლქო სასამართლომ პრივატიზება უკანონოდ მიიჩნია და გააუქმა ეს გადაწყვეტილება წვერავამ და ლაღიძემ უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრეს. უზენაესმა სასამართლომ საქმე განსახილველად კვლავ საოლქო სასამართლოს დაუბრუნა. საოლქო სასამართლო მის მიერ ერთდროს უკანონოდ მიჩნეული პრივატიზაცია ამჯერად კანონიერად ჩათვალა. Საოლქო სასამართლო პირველად ჩვენ სასარგებლოდ გამოა უსგანაჩენი და მეორე სასამართლო უკვე გაგვამტყუნა, იმიტომ რომ ამ პერიოდში ეს ქეთევან ლაღიძე წალკის საკრებულოს თავმჯდომარე იყო. Წალკაში და ის ქონდა რა ქვია ესეთი მედიდური შთაბეჭდილება აქ თავის თავზე რომ ყველაფერი შეუძლია და ყველგან ყველაფერს აწყობს საჯარო რეესტრის მიხედვით ეს შენობა 2002 წლიდან დღემდე ქეთევან ლაღიძის საკუთრებაა თუმცა ლაღიძეს სახელმწიფო მოხელის დეკლარაციაში ეს არ მიუთითებია რაც კანონ დარღვევაა მან ვიდეო კომენტარზე უარი გვითხრა და მხოლოდ აუდიო ჩაწერის უფლება მოგცა იმიტომ რომ ეს არ ხონდა ჯერ დაკმაყოფილებული დავამკონდა სასამართლოებში დღემდე 2002 წლიდან არის თქვენ სახელზე არა მე ეს დამტკიცებული არ მქონდა ჯერ ეს დამტკიცებული იმიტომ რომ დავამკონდა სასამართლოში ხო ეს ბაგა დავიმტკიცებული თუ არ დავიმტკიცებული თუ არა დღეს ამ წუთას უკვე კი უზენაესმა სასამართლომ გადაწყვეტილება ხომ მიიღო კი ბატონო გადაწყვეტილება უზენაესმა სასამართლომ უზენაესმა სასამართლომ ეს გადაწყვეტილება 2008 წელს მიიღო. მას შემდეგ ქეთევან ლაღიძემ დეკლარაცია ორჯერ, 2009 და 2010 წელს შეავსო, თუმცა წყნეთის აგარაკი დეკლარაციაში კვლავ არ შეუტანია. საჯარო მოხელე რა თქმა უნდა ვალდებულია შეავსოს ქონებრივი დეკლარაცია და შეიტანოს აბსოლუტურად ყველა ქონება, რაც მას გააჩნია და მის სახელზე არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში, მისი დანიშვიდან 2 თვის ვადაში. შესაბამისად ეს საჯარო მოხელე არ ღოს კანონით დადგენილ მასზე დაკისრებულ ვალდებულებას და არა მარტო საჯარო მოხელე, არამედ თვითონ ქონებრივი დეკლარაციის ბიუროს არ მოწევს ეტყობა ამ მონაცემებს. ანუ ამ შემთხვევაში ორივე არის ამ საკითხზე პასუხისგებელი. ქონებრივი დეკლარაციის ბიურო არის ვალდებული, რომ გადაამოწმოს ეს მონაცემები და მისცეს მას შენიშვნა და გაფრთხილება ამ დოკუმენტაციის არასწორად და არასრულყოფილად შევსების გამო. ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც ორი ოჯახი უსახლკაროდ დარჩა კიპაროიძეებმა ევროსასამართლოში გაასაჩივრეს. ისინი 2 წელიწადია ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. წყნეთში ეს ერთადერთი შემთხვევა არ არის, როცა ოჯახებს საკუთრების პრობლემა ექნებათ. რამდენადაც დაბა წყნეთი თბილისიდან დაახლოებით 11 კილომეტრში მდებარეობს, მისი განაშენიანება ინტენსიურად მიმდინარეობს. იქ სადაც ადრე მხოლოდ ნაკვეთები და ბაღები იყო, ახალი ქუჩები და ფეშენებელური აგარაკები აშენდა და შენდება. დედაქალაქთან სიახლოვისა და მისი მდებარეობის გამო იქ უძრავი ქონების ფასები საკმაოდ მაღალია. ბოლო წლებში წყნეთში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასი $30-დან $50 მერყეობს. Studia Monitoris მიერ საჯარო რეესტრიდან მოპოვებული ინფორმაციის თანახმად 2010 წელს დაახლოებით 100 წყნეთელმა მესაკუთრემ საჯარო რეესტრს მიაკითხა და მათ საკუთრებაში არსებული ძვირადღირებული ქონება მიატოვა.
მესაკუთრეებმა ერთმანეთის მიყოლებით ქონების მიტოვების რეგისტრაციაზე განცხადებები დაწერეს და ქონება სახელმწიფოს გადასცეს. Ratom gauchdat survili mesakutreebs mietovebinat tsnetchi tsvirat ghirebuli khoneba. Am kitqit chven qopil mesakutreebs miumartet. Isini amboben rom khoneba prokuraturis motkhovnit miatoves, tumtsa amaze kameris tsin arsaubroben. Mokhalakem romelis tsnetchi dabadebidan tskhovrobs 2007 tsels Tbilisis merias kanonit dadgenili dokumentatsia tsarudgina da mitsis reformis dros 90-ian tslebshi miqebuli nakvetis dakanoneba mostkhova. Rachenia Shenias programis parglebshi shekvnilma meriis komisiam amokhalakes sakutrebis motsmoba gadasca. Ris shemdegats 2008 tslis februarshi 600 kvadratuli metri mitsis nakvetis sajero reestshi sakutrebashi daimtkitsa. Როგორც თავად ამბობს, 2 წლის შემდეგ 2010 წლის ოქტომბერში წყნეთელი მესაკუთრე თბილისის პროკურატურაში დაიბარეს. დამირეკა მე პროკურატურიდან, დამირეკა და მითხა რომ რაღაცა გაუკვირდება არის, რომ ნახოთ და დაკავშირებით და ჩაიქი. როგორც ეს მოქალაქე იხსენებს, პროკურატურის მოთხოვნით ნაკვეთების სხვა წყნეთელებმაც ჩააბარეს. Юрист მიაჩნია, რომ თუ პროკურატურას საკუთრების კანონიერებაში ეჭვებარებოდა, ქონების ჩამორთმევა სამართლებრივად უნდა განხორციელებულიყო და არა მიტოვების იძულებით. პირველ რიგში გასარკვევი იყო, თქვით რითი დასტურდებოდა ამ ადამიანების მიერ მიტაცება. Ანუ იმ თავითვე საფუძველშია თუ ამგვარი ტიპის, ასე ვთქვათ, საუბარი ხდებოდა მესაკუთრეებთან, არის არასწორი, იმიტომ რომ არ შეიძლება, ვთქვათ, ხელისუფლება მსგავსი ტიპის გარიგებაზე მიდიოდეს. Თუ ხელისუფლება და პროკურატურა ხედავდა იმას, რომ დანაშაულის ნიშნები არსებობდა, მაშინ მას უნდა დაეწყო გამოძიება და პასუხისმგებლობაში მიეცა ნებისმიერი, ვთქვათ, ადამიანი, რომელიც ამ რგოლში მონაწილეობდა. ასეთია განცხადების ფორმა, რომელიც ქონების ყოფილმა მესაკუთრეებმა საჯარო რეესტრში შეავსეს. Ქთხოვთ, საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 194 მუხლისა და საჯარო რეესტრის შესახებ საქართველოს კანონის მე-14 მუხლის თანახმად ქალაქ თბილისში წყნეთის ტერიტორიაზე მდებარე უძრავ ნივთზე უფლებათა რეესტრში განახორციელოს საკუთრების უფლების მიტოვების რეგისტრაცია. Კიდევ ერთი მესაკუთრე, რომელმაც მიწის ნაკვეთი 2008 წელს პროგრამით რაც შენია დაირეგისტრირა, იხსენებს, რომ პროკურატურიდან 2010 წლის აგვისტოში ღამის 11 საათზე დაურეკეს. Ის ნაკვეთი ზაფხულში გავამინძახეს შაბათ და როგორც გესტაპოში ხო გინახეთ კინო. აი ესე მომერთენ და ჩამომაგრეს, ის ჩავაბარე თავრო დაიყვეს. Მე როგორც კი დამირეკეს 40 წუთში უნდა გამოცხადდესო და მე როგორ აღმე პროკურატურასთან იმ დღეს საქმე არ ქონია. მე მეთხრეს რომ თქვენო 2001 წელს ბზან რაღაცა მომიდოშ არის მეთქი ლეონებში რომ მაშინ მეკიდება ადოკა. ო ამას ადოკატებს და ესე ცინიკურად არის აი თითები მეკარჩე. Ne bolo bolo ori variante mitqes matva. Erti 6-dan 9-lande tsixe gaqo da meoro saprotseso garigebo. Patimrobis da saprotseso garigebis garda rogorc mokhalake ixsenebs. Prokuratura mesame varianti, mitsis nakveti sakhmtsipos sasargeblot mitoveba shestavaza. Da metki meutkhalis ilo, meti arak tafoti da kio. Khoda khmert sao mitkhali saedobeti kapervaz. Mesame ori variante ro mitkhali, mesame ara tsima ga. მესამე ვარიანტი არის რომ სახელმწიფოზეო კერძო იმის ნებაყოფილობით ჩავარდო გეთქვათ რომ მოქალაქემ საბოლოოდ რეესტრში ქონების მიტოვების საფასურით თავად გადაიხადა და საკუთრების დასაცავად აღარ უბრძოლია. ორშაბათ მიყარ რეესტრიო რაღაც გამოდელა მის განცხადება შეიტანა და იმის მიხედვით დაჟე როშევიდან განცხადება ხელი მომაწერინა და მე სალარიში 6 ლარი გადავახდევინეს. მოვიღე ეს 6 ლარი რაც მოხდა ეს დავიკავე ჩემ ხელში თემ საჯარო რეჩი ამეთქი აი ამ სახელმწიფოში ცხოვრობ ესე. Კი ანუ
წამართეს, კერძო საკუთრება და 6 ფულის გადამართების ნაწილი მოძებნა და მომედი. აი ესე იყო რაღაცა. შულო შე შემოგვიდო ჩემი სიცოცხლე. შეიძლება დღესდღეობით სამივიჩი. კიდევ ერთი მესაკუთრე, რომელმაც ქონება მიატოვა 850 კვადრატული მეტრი მიწის მფლობელი 1998 წელს, ეგრეთ წოდებული მიღება ჩაბარების აქტის მიხედვით გახდა. 2008 წელს ამ დოკუმენტის საფუძველზე მიწის ნაკვეთი საჯარო რეესტრით საკუთრებაში დაიმტკიცა. ნაკვეთს მისი ოჯახი წლების განმავლობაში ამუშავებდა, გააშენეს ხეხილი, მოჰყავდათ სხვადასხვა ბოსტნეული. Მაგრამ როგორც თავად იხსენებს 2010 წლის სექტემბერში მოულოდნელად პროკურატურიდან დაუკავშირდნენ და მიწის დათმობა მოსთხოვეს. ჩვენ არ ვიცოდით, ვაბარებდა ხალხი და ვისაუბრეს, დაგვიძახეს, გამოგვიძახეს და ჩავაბარეთ. თქვენ ვისა გაქვთ დაკავებული ხართ, შეეჭრილი ხართ, ესე იგი იმაზე მასიო რა ქვია. თეთრი ზონა რაღაც ის მითხრა და უნდა ჩავაბაროთ, მე უთხარი ჩავაბარე მეთქი, რაზეა მეთქი. თუ არ ჩააბარებდით, რა მოხდებოდა? თუ არ ჩააბარებდით? ვაჩი ისა, მე კი მინდოდა რომ ეძალავა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინაო პასუხებაში ისა მიგცემთ, იმიტომ რომ სახელმწიფო ქონებას ფლობთ, მიწას არ მიჩენთ, მაგრამ მას უთხრა ჩემი უნდა. იცი რომ მიწა სახელმწიფო ქონება არის და თუ კი ვა ესეთი მდგომარეობა არის, ჩავაბარებო. მოქალაქე ამბობს, რომ სამართალდამცავებთან ვერაფერს გახდა და მათ მოთხოვნას დათანხმდა. მე ვთქვა, თუ გინდა წამოდით მეტი და ჩემს სახლს ჩაგაბარეთ, მეთქი ჩემს საკუთრებას, რადგან მიწოდე და რადგან ავაშენებ. ისიც არ მიდანით, იმ დღეში შვილო მილიციაში არა ყოფილიყო, იმ დღეში არავის არ დაუბარებია ვარ და მაგად დამიბარეს და ესე დამისხეს ისა და რა ის იყო. თუ რამდენი წელია იმიწაში ჩვენ ვამუშავებთ, ეხლაც კარტოფილი მეთესა. ვარდა მეწერა შვილო იძულებული გამხადა იმანა და იურისტი ლია მუხაშავრი ამბობს, რომ რეესტრში რეგისტრირებულ საკუთრებას ხელშეუხებლობის კონსტიტუციური გარანტია აქვს. ყველა შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს საჯარო რეესტრში დარეგისტრირებული უფლების მიტოვება, ცალსახად ადასტურებს ერთ რამეს, რომ უფლება უკვე არსებობდა, ის იყო სრულიად კანონიერი, კანონისმიერი წესით დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში და სწორედ ამ კანონიერ უფლებაზე ამბობს უარს. ქონება მიატოვეს ისეთმა მესაკუთრეებმა, რომლებმაც მიწის ნაკვეთი მიტოვებამდე რამდენიმე წლით ან თვით ადრე შეიძინეს, თანაც საკმაოდ მაღალფასად. ჩვენს ხელთ არსებული ერთ-ერთი ნასყიდობის ხელშეკრულებით ირკვევა, რომ მოქალაქემ წყნეთის პრესტიჟულ ნაწილში, ეგრეთ წოდებულ ნუშის ბაღების ტერიტორიაზე, მიწის ნაკვეთი 2009 წელს 50,000 ლარად იყიდა. 2010 წლის სექტემბერში კი მიატოვა და ნაკვეთი სახელმწიფო საკუთრება გახდა. არა, მარცხენაზე არ მომეტება და არც არ. ანუ გაინტერესებს მოიწონე. არ პასუხობთ მე. კარგი. თუმცა ხომ შეგვიძლია. კი, არის გამოსულებს. ხელშეკრულების მიხედვით წნეთის სატყეობანში მიწის ნაკვეთი კიდევ ერთმა მესაკუთრემ 2005 წელს 18,000 ლარად იყიდა და როგორც თავად ამბობს 2010 წელს ჩინოვნიკების მოთხოვნით მიატოვა. ხო და მაგით თუ გითხარით გისო გევარ მეკი რო არ მეკითხა და ისე ჩამბარებნე ჩემი ნაკვეთი ნაკვეთი შილო სტაგიო საქმეებიც რა გააკეთეთ მაგრამ შეიძლება ხო გაკეთეთ ანუ რაიმე ჯარი ნახო მარტო ანუ მეთაკუთრეს რაღაცა ჯარიმების გადახმოვდია ხო და შევივით რო არ ახლა წაგიყვანთ და ასე და ასე შემდეგ და ბოლოს მაინც შეცვლს მივახცეთ ნუ აღარ იცით აი და ამ იმაზე საუბრობ რაღაცა არაკანონიერად იყო და რა. ბოდიში და არაკანონიერად თუ ყოფილიყო მე რა შეში. იურის მიაჩნია რომ ასეთი მოქალაქეები კეთილსინდისიერი შემძენები არიან. როდესაც ქონება არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში და მესაკუთრის გრაფარი მითითებული, ეს არის ამ პიროვნების თუ იურიდიული პირის საკუთრება. ეს არის უტყუარობის პრეზუმფცია. რომელსაც ადგენს სამოქალაქო კოდექსი და საქართველოს კანონმდებლობა. წყნეთი ამისათვის არის სრულიად შეუფერებელი ადგილი, რომ ადამიანს არ მოუნდეს იქ საკუთრება და მიატოვოს ის ისე, რომ თან წავიდეს და დაარეგისტრიროს ეს. როდესაც ამ ფაქტს აქვს მასობრივი ხასიათი და გარკვეულ დროში, მცირე დროში ხდება ზედიზედ, მიმდევრობით, უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს არის სახელმწიფოს რეკეტის მეტი არ შეიძლება არამეფერი ამას დაერქვას და სახელმწიფო ძალადობის ძალიან აშკარა და ძალიან თვალსაჩინო რამ.
მართლაც განხორციელდა თუ არა სისხლის სამართლის დევნის დაწყებით ზეწოლა იმ ადამიანებზე,ვინც ქონება მიატოვა. ამის დადგენის მიზნით ჩვენ პროკურატურას იმ მესაკუთრეების სია გაუგზავნეთ, ვინც ქონება მიატოვა. პროკურატურამ წერილი შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუგზავნა. სამინისტრომ გვიპასუხა, რომ აღნიშნული ინფორმაცია ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის თანახმად საიდუმლოა. ჩვენ პროკურატურის წარმომადგენელ სამსაკითხზე კომენტარიც უთხოვეთ. ფაქტი მე არავინ არ დამილიარდურა. წნეთელი მესაკუთრეების ერთ ნაწილს მიწის ნაკვეთები 90-იან წლებში ჰქონდათ მიღებული. მეორე ნაწილს კი უძრავ ქონებაში სოლიდური თანხები აქვთ გადახდილი და ისინი კეთილსინდის სიერ შემძენებად ითვლებიან. მესამე ნაწილს მიწის ნაკვეთები დაახლოებით 2 წლის წინ სახელმწიფომ დაუკანონა. იურისტების თქმით, ყველა ზემოთხსენებულ შემთხვევაში მიწის ჩამორთმევა სახელმწიფოს კანონიერი გზით გაუძნელდებოდა. ბოლო 2 წელიწადში კი საკუთარი ქონება სახელმწიფოს სასარგებლოდ 1500-ზე მეტმა მესაკუთრემ მიატოვა.